გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ავთო ციცქიშვილი, დავბრუნდი ჩემს არხზე. ახალი სეზონი ასე დავარქვი, იმიტომ რომ ბევრი სიახლე იქნება ამ სეზონზე, ბევრი საინტერესო ფოკუსის ახსნა, საინტერესო ტექნიკის ახსნა და ასე ვთქვათ, დიდ ნაბიჯს გადავუდგამთ წელს ფოკუსებში. თუ რა თქმა უნდა მე მომყვებით და ჩემს გვერდით იქნებით. სიმართლე რო გითხრათ, ძალიან მომენატრა ვიდეოების გადაღება. ისე ცოტა კი გადავეჩვე ვიდეოების გადაღებას, მაგრამ გამოვასწორებ, რა თქმა უნდა. ვპირდებით, რომ უფრო საინტერესო ვიდეოები იქნება, ხარისხი ცოტა მაღალი იქნება წინა ვიდეოებთან შედარებით. განახლებული ოთახით, მე მგონი მშვენიერი ფონია. დაწერეთ კომენტარებში მოგეწონათ თუ არა და თუ არ მოგეწონათ, რას შეცვლიდით ამ ოთახში. იქნება რა თქმა უნდა ბევრი საინტერესო ფოკუსის ახსნა, ასევე რამოდენიმე ტექნიკის სწავლა. შევეცდები ქარდისრით ჯერ მე ვისწავლო ხოლმე და მერე თქვენ აგიხსნათ. და რა ვიცი, კომენტარებში დაწერეთ მაგალითად რას ისურვებდით, რომ პირველივე ფოკუსი ამიხსნა. ნუ რაღაც განსაკუთრებულ ფოკუსს ნუ მომთხოვთ, უბრალოდ კომენტარებში დაწერეთ, რომელი ფოკუსი ავხსნა, ან მოძრაობა, ან change-ი, კარტის შეცვლა, ან ქარდისწრის რაიმე მოძრაობა. კომენტარების სახით დაწერეთ და ავარჩევ რა თქმა უნდა ერთ-ერთს. ხოლო ერთ რაღაცას გეტყვით, ამ ვიდეოში არ იქნება სამწუხაროდ არც ერთი ფოკუსის ახსნა და ასე შემდეგ, უბრალოდ ვისაუბრებ ჩემს არხთან დაკავშირებით, მომავალ გეგმებზე. და კიდე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, ბოლო გათამაშებაზე რაღაც ინციდენტს ჰქონდა ადგილი. ნუ ვიღაცა კიდევაც დამენდურა თუ რატო არ გაუგზავნი დასავლეთში კარტი. ამასთან დაკავშირებით მინდა ცოტა ვისაუბრო. ანუ როგორც გითხარით, ერთ-ერთი კონკურსანტი დამენდურა, რადგან მე ვერ გაუგზავნე დასავლეთში კარტი და ერთი რაღაც გაითვალისწინეთ, თუ კონკურსი ჩატარდება ჩემს არხზე, რა თქმა უნდა, გეტყვით ადგილს, ეს სავარაუდოდ კი არა და დიდი ალბათობით იქნება თბილისი, სადაც შეგიძლიათ აიღოთ ბანქო. სამწუხაროდ მე ვერ გამოაგზავნი რაიონში, თუმცა ერთი კარგი ვარიანტია, უბრალოდ შეგიძლიათ ნებისმიერ თქვენ ახლობელს თხოვოთ, ვინც თბილისში გყავთ და მნახოს და გადავცემ მოგებულ ბანქოს. ნუ ამით იმის თქმა მინდა რომ ბანქოები არ მენანება ნამდვილად და მინდა რომ ბევრს დავეხმარო. ამასთან დაკავშირებით რომ დავამტკიცო რომ მე ბანქო არ მენანება, დაბრუნებისთანავე გეტყვით რომ მხოლოდ ერთ წითელ ბაისიქლის ბანქოს მიიღებს ერთ-ერთი თქვენგანი. გათამაშება არ იქნება, უბრალოდ მარტივია წესები. ჩემს Instagram-ზე უნდა შემოხვიდეთ, ანუ ვიდეოს დადებისთანავე, ერთი კვირის განმავლობაში იქნება ეს. ჩემს Instagram-ზე შემოხვალთ, ავთო ციცქიშვილი, როგორც მითითებულია ვიდეოზე. ნებისმიერი რამე რაც თქვენ გინდათ, აი ამ პოსტზე დააკომენტარებთ და ერთი კვირის მერე უბრალოდ ავარჩევ ერთ-ერთი კომენტარის ავტორს, რომელსაც ვაჩუქებ უბრალოდ ბაისიქლის ბანქოს. და ეს ნათელი მაგალითია იმისა, რომ მე ბანქო ნამდვილად არ მენანება და ვინც იგებს ნამდვილად ვაძლევ ბანქოს. იმიტომ რომ ძალიან მიხაროდა მეც პირველი ბანქო ბაისიქლი და მინდა რომ ყველამ შეიგრძნოს ეს, სამწუხაროდ ყველას ვერ გაჩუქებთ. ასეთი წახალისება კიდევ იქნება. ხოლო რაც შეეხება ვიდეოებს, როგორც გითხარით, შევეცდები რომ ყოველ კვირას დავდო ვიდეო და წინ ვფიქრობ უფრო ხშირადაც მომიწევს ვიდეოს დადება. თუ რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა არ მოხდა, ყოველ კვირას დაელოდეთ ვიდეოს და ამიტომ Instagram-ზეც შემომიერთით და Instagram-ის საშუალებით გაიგებთ რამოდენიმე დღით ადრე მაინც ანონსს თუ როდის დაიდება ვიდეო ჩემს არხზე. ესეთ პატარა ინტრიგას გავაკეთებ, რამოდენიმე მთხოვა რომ ამეხსნა რაღაცა ლევიტაციის ვიდეო გაკვეთილი, სამწუხაროდ ამას საჯაროდ ვერ ავხსნი, იმიტომ რომ ლევიტაცია ძალიან ბევრ რამეს მოიცავს და ძალიან ბევრს შეუშლი ხელს რომ მე ეს ავხსნა, ამიტომ გადავწყვიტე ერთი ლევიტაციის ფოკუსი გამეთამაშებინა, თვითონ ფოკუსი. ანუ სრულყოფილი ფოკუსი, მოყვება დისკი და ასევე იქნება ფოკუსი, რომლის საშუალებითაც გააკეთებთ სხვადასხვა ლევიტაციის ფოკუსებს, ასე ვთქვათ. და ეს იქნება რამოდენიმე ვიდეოს შემდეგ. ბევრია კომენტარებს ხოლმე თუ სად შეიძლება ბანქოს ყიდვა, რა თქმა უნდა ვყიდი პირადად. შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ის გვერდზე ქართულად ბანქომანია, სადაც რამოდენიმე ბანქო დევს, ასევე My Market-ზეც დევს ბანქოები ამ ყველაფრის ლინკი იქნება, რა თქმა უნდა, ვიდეოს კომენტარებში და ასევე იქნება ჩემი Facebook-ის პირადი ლინკი, სადაც შეგიძლიათ მომწეროთ ბანქო შეძენის შემთხვევაში, ან თუ რაიმე სხვა კითხვა გექნებათ. ნუ რა თქმა უნდა დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, გისურვებთ წარმატებებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ წესებს. გადახვალთ Instagram-ზე, დაწერთ ავთო ციცქიშვილი, როგორც ეკრანზე ჩანს, Instagram-ზე დაიმახსოვრეთ, გადახვალთ Instagram-ზე და დაწერთ ავთო ციცქიშვილი. ნახავთ აი ამ პოსტს, ამ პოსტზე დააკომენტარებთ უბრალოდ ნებისმიერ რამეს, ან ცუდია, ან კარგია, ან ნებისმიერი თქვენი მოსაზრება და შემთხვევის პრინციპით ავარჩევ ერთ კომენტარის ავტორს, რომელსაც გადავცემ ბაისიქლის ბანქოს წითელს. მე მგონი სულ ეს იყო. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, დალაიქეთ ჩემი Facebook-ის გვერდი, შემომიერთდით Instagram-ზე და რა თქმა უნდა დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. გისურვებთ წარმატებებს.